Ძალის გამოყენებლობის შესახებ შეთანხმებას რუსეთი ხელსკვლავარ აწერს. საკითხი ჟენევის დისკუსიების დღის ეს რიგში აქტუალური რჩება. Ქართული მხარე ფიქრობს, რომ ეს ნაბიჯი რუსეთის მხრიდან პოზიტიურ გავლენას იქონიებს რეგიონის მშვიდობიან განვითარებაზე. თუმცა მოსკოვში სამხრეთ კავკასიის საზღვრებს განსხვავებულად ხედავენ და თბილის 2008 წლის ომის შემდეგ შექმნილი რეალობის აღიარებას ურჩევენ. ჟენევის რიგით 24 რაუნდზე, რომელიც დღეს იმართება, ქრონიკის გადამღები ჯგუფი მუშაობს, მართა არ დაშელია დეტალებით. Როგორც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ გრიგორი კარასიძმა შეხვედრების წინ განაცხადა რუსეთი ხელის მოწერას შეთანხმებაზე ძალის გამოუყენებლობის შესახებ არაპირებს, რადგან საქართველოს რუსეთს შორის ომი არ მომხდარა, რუსეთი კი 2008 წელს მხოლოდ ეხმარებოდა თავის მოკავშირეებს სამხრეთ კავკასიაში. როგორც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე დავით ზალკალიანი აცხადებს, ოფიციალური თბილისი ამ მიმართულებით მუშაობას განაგრძობს, რადგან რუსეთისგან ხელმოწერა მიიღოს ამ დოკუმენტზე, რომელიც გარანტი იქნება სამხრეთ კავკასიაში სტაბილურობის და უსაფრთხოების. Никакого соглашения о прекращении огня с Грузией мы არავითარ ხელშეკრულებაზე ძალის გამოუყენებლობის შესახებ საქართველოსთან ხელის მოწერას არ ვაპირებთ. მარტო იმიტომ, რომ საქართველოსთან არ გვიომია. ჩვენ მხოლოდ ვეხმარებოდით აგრესიის მოგვარებაში, რომელიც ამ მოლაპარაკების ფორმატის ერთ-ერთი აღიარებული მონაწილის წინააღმდეგ განხორციელდა. სამხრეთ ოსეთს გულისხმობ, თუმცა ძალის ხმევას არ დავიშურებთ იმისთვის, რომ მივიღოთ ერთობლივი განცხადება, რომელიც 2011 წელს გაკეთებულ განცხადებას კიდევ ერთხელ დაუჭერს მხარს. ეს უფრო სასარგებლო იქნება. დანარჩენს კი ცხოვრება გვიჩვენებს. ძალის არ გამოყენების შესახებ რუსეთის მხრიდან სამხრივად აღების ვალდებულება არის ერთ-ერთი უმთავრესი, რომელსაც ქართული დელეგაცია ძალიან აქტიურად დააყენებს ამ რაუნდზე და ასევე წინა რაუნდზეც. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა. იცით თქვენ, რომ საქართველოს სამხრივად აქვს აღებული ვალდებულება ძალის არ გამოყენების შესახებ, ასევე ბოლო ხანს პარლამენტის მიერ უკვე მიღებულ რეზოლუციაში საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებთან მიმართებაში იქაც უკვე გამყარებულია საქართველოს მხრიდან. ანუ ერთადერთი ელემენტი, რომელიც გვაკლია, არის რუსეთის მხრიდან ძალის არ გამოყენების ვალდებულება. ჟენევის დისკუსიების რიგით 24 რაუნდის მთავარი თემა ასევე იქნება საოკუპაციო ზოლთან მიმდინარე ვითარება. საუბარია მართულ ხვართების გაბმაზე. როგორც რეინტეგრაციის სამინისტროს წარმომადგენელი ქეთევან ციხელაშვილი აცხადებს, შეხვედრებზე ასევე განიხილება ჰუმანიტარული ვითარება კონფლიქტის ტერიტორიებზე და ასევე მათთან მიმდებარე ტერიტორიებზე. განვიხილავთ ყველა იმ პრობლემას, რომელიც ექნება ადგილობრივ მოსახლეობას აი ამ მართულ ხვართების გამო, და ჩვენ გვინდა მივიპყროთ საერთაშორისო ორგანიზაციების ყურადღება ცხადია და ასევე ველოდებით რაღაცა ტიპის ნაბიჯებს. მე შეგახსენებთ, რომ შვეიცარიაში რიგით 24 რაუნდი იმართება ჟენევის დისკუსიების, ეს მოლაპარაკებების მეორე დღეა. ჟენევის დისკუსიები არის ერთადერთი ფორმატი, სადაც რუსეთი და საქართველო ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით საკითხებს განიხილავენ. ეს ღმართ არდაშელია ჟენევის